გამარჯობათ კიდევ ერთხელ, აგერ ხედავთ რომ პიანოს ვაკეთებ, ეხლა აგერ ვარიგურირებ, აგერ კლავიშებს ვარიგურირებ სწორედ და ათღას კლავიშებს სწორედ იმუშაოს, ისე რომ ყველაფერს უნდა დარეგულირება, ჩემ გაგო აგერ ეს, რომ რეგულირება აქვს თავის დაჭერა უნდა ხანმოშობა უნდა ზუსტად დაждდეს კლავიში და ზაზორი არ კონდეს, უნდა თავისებურად დაყენება ასევე, აგერ ხედავთ ძალიან ბევრი 2000 ლეტრისგან შედგება, აგერ ასაწყობი ვერბილებია, ჩაქუჩებია, მექანიზმია, პატარა მაუდებია, პრუჟინებია, რა, ძალიან ბევრებისგან შედგება, სამბარებისგან, აგერ კიდევ მოგეხსენებათ აი ეს არის მაუდები, ანუ რუსულად პატოშკას ვეცხრით ხოლმე, ეს ხშირად ხშირისგან შეჭმულებია ხოლმე შემოკარგებო, ხშირისგან იჭმევა ესენი, ხშირი არის პირველი მტერი, მოგეხსენებათ პიანოსი, მეორე მტერი ნესტი და სიცხეს მტერია, პიანოს უწერია პასპორტში უნდა გქონდეს 18 გრადუსზე მეტი ან ნაკლები უკვე ტემპერატურა არ ღვევს. წყობასაც ურევს თუ ძალიან სიცხე არის, აი ეს არის წყობა ვერბილ ბაკი რომელიც ირევა სიცხისგან, ხეშია შესრულებული მოგეხსენებთ ეს ბაკი და ვერბილები და თუ სიცხეა, ძალიან სიცივიან. ყველა ცუდი რომ ჯერ სიცხეს ჩართავენ, მე გამორთავენ გამისებ ცივა და ნუ პიანოს ძალიან დიდი მოვლა უნდა, ამას უნდა თავის ტემპერატურას შექმნა. თუ ტემპერატურას ვერ შექმნი პიანოს, სხვა შემთხვევაში პიანოები წყობასაც ურევენ, ესენიც იკარგება, კლავიშებს ირევა, ესენიც გადად განმოდიან, მე ჩაქუჩები იშვებს, აქ პატარა მექანიკებია, სუპერა პრუჟინებზია, სუპერა მაუდებზია აწყობილი, მე ხარ მუშაობს, ხან სამბარა დაждდება, ხან ჩაქუჩილება გადაიღუნოს, გამოიღუნოს სიცხისგან და ისე რომ მოვლა უნდა ხანდახან ეს უნდა გაანიოთ, უნდა ახადოთ ხოლმე კრიშკა, ეს კრიშკა იხდება, უნდა ახადოთ, რომ იყოს ღია ეს თავსახურს ახადეთ, სადაც დიდი ტემპერატურა არის შემოკარგებო, თუ მოვლით პიანოს იმუშებს, მექანიკა არ ჩაგერბათ კლავიშები, თუ არა სხვა შემთხვევაში ხშირად უვარდებათ კლავიშები ძალიან დიდი სიცხისგან, ან გათბობა რო არის პოლში არ შეიძლება, ეგრე ურევს სიცხეს გამათბობები, დაბლა არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება. ისე რომ რეკომენდაციას თუ გაითვალისწინებთ პიანოები იმუშავებს ჩვეულებრივად. დაგვირეკეთ ჩვენ მუშაობთ მამაშვილი ბერიძეები, მე 37 წელია საქმეში ვარ. დავით ბერიძე ახლავართ. დაგვირეკეთ 5 7 1 51 23 51. 5 99 18 49 29. დაგვირეკეთ კონსულტაციას უფასოდ მოგაწვით. თუ რამე შეკითხვები გაქვთ, გამოგვიზარდეთ, გაგცეთ პასუხებს.